გზის რეაბილიტაცია, გარეგანათების მონტაჟი და სასმელი წყლის პრობლემა. ეს იმ საკითხების არასრული ჩამონათვალია, რომლებიც სოფელ მახვილაურის მცხოვრებლებმა ხელვაჩაურის გამგებელთან შეხვედრისას დააყენეს. ადგილობრივთა განმარტებით, სოფელში მოუწესრიგებელი გზის გამო ტრანსპორტის მოძრაობა შეზღუდულია და ხალხს 2 კილომეტრიანი მონაკვეთის ფეხით გავლა უწევს. ადგილობრივებმა გამგებელ სოფელში საბავშვო ბაღის აშენებას თხოვეს. მათი თქმით, სოფელ მახვილაურში და მიმდებარე სოფლებში საბავშვო ბაღი არ ფუნქციონირებს. ნადიმ ვარშანიძის განმარტებით, გზების რეაბილიტაცია სოფელში მაისის ბოლოს დაიწყება. საბავშვო ბაღს მშენებლობის აუცილებლობას კი ვარშანიძე სკოლამდელი ასაკის აღსაზრდელთა მცირე კონტინგენტის გამო გამორიცხავს. ჩვენი დაპირება იყო წყალი მოგვიყვანეს, მაგრამ მოსახლეობასთან არ ამიყვანელი წყალი. გზები დაქვირდნენ, გზები ნახევარი ქალაქისა, ნახევარი სოფლისაო, არ ვიცი რა სიზამენ. გარეგანათებები დაქვირდნენ სოფელში. ბავშვობაგი არც მეურნობა დაბლა, არც სოფელი არ არის, არსად გაკეთებული. ამხელა სოფელში ბაღი, რომ ბავშვები ხელვაჩავში არიარონ. და ჩვენი არ ვირბინოთ, წასლამოსლას 2 ლარი ფული უნდა, რომ მედილით ბავშვი შევიყვანო, საღამოთი ამევიყვანო. იქ ახლა ბინას ვერ ვუქირავ, მაგდენი საშუალება მქონდეს, აგერ ვიქირავებ ქალაქში და იქ ვიქნები. მეორე მოთხოვნა არის, ამხელა სოფელში გორიდან 2 კილომეტრს ბაღანა მეურნეობის ძირში ვერ ჩავა პირველი კლასელი და ვერ ისავლის იღლება. 4 წლიანი კლასი, სადმე აქ მიწა არის, გასაყიდები იყიდონ და გაგვიკეთონ. სკოლა. 4 წლიანი თანხა ამისარა 600 კილომეტრი აშიდაგზები მთელს მუნიციპალიტეტში და ერთ წელში ეს მილიონი და მილიონი ნახევარით ვერ მოაგვარეთ. ამიტომ ეტაპობრივად ჩვენ უკვე ამ ბოლო წლების განმავლობაში 100 კილომეტრი გზის პრობლემა მთელ მუნიციპალიტეტში მიმართ შარაბიძების თემს არ გულისხმობ. 100 კილომეტრზე მეტი მოაგვარეთ, წელსაც 30 კილომეტრზე მეტი მოგვარდება ესეთი ასე ვთქვათ პრობლემები, სადაც აუცილებელია და მე ვფიქრობ, რომ ახლო მომავალში მთლიანად მუნიციპალიტეტში გზების პრობლემა უნდა მოგვარდეს. ყველა ეზოში და ყველა ასე ვთქვათ შუკაში საბავშვო ბაღი და სკოლა ვერ გაკეთდება, მოგეხსენებათ. აქედან ცენტრში გვაქვს საბავშვო ბაღი,